რას ფიქრობთ პრემიერ-მინისტრ ზურაბჟვანიას საქმის გადახედვასთან დაკავშირებით, ასევე პრეზიდენტის და იმდროინდელი მაღალი თანამდებობის პირების დაკითხვის შესახებ? რა თქმა უნდა, ახლა აქ როგორ შეიძლება რომ ვთქვათ, რომ არა. რა თქმა უნდა, უნდა დაიკითხო. დღემდე გაურკვევლად არის და ხო უნდა გაერკვეს. პოლიტიკურ მოსაზრებას არ ვაფიქსირებ. ჩემი აზრი მაქვს. ჩემი აზრი მაქვს, მაგრამ თავშევიკავებ დაფიქსირებისგან. ჟვანიაზე ალბათ გადაიხედოს უნდა საქმე, როგორ მოხდა და რანაირად მოხდა ეს ყველაფერი. საჭიროა როგორ. უნდა ხალხმა გაიგოს სიმართლე, რა ხდება, როგორ ხდება. უნდა დაიკითხონ თანამდებობის პირები და ასე. აა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აუცილებლად. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ უშუალოდ მაგის დროს მოხდა ეს ყველაფერი და ისე თქვენ გახსოვთ როგორ იყო ეს ყველაფერი. თუ მაგიარეს რომ ჟურაბ ზვანი ახლა რა გაუნდა გაჭიროებოდა ისეთი რომ ისე თვითარებაში ვითომ გარდაიცვალა როგორც უსახკაროდ მიდებული პრემიერ-მინისტრი. ეს თავიდანვე ეჩი წევდა საზოგადოებაში, უნდა მოგახსოვთ, მე კარგად ყველაფერი მახსოვს და ამიტომ რა თქმა უნდა და არა მარტო ზურაბ ზვანიას გარდაცვალებასთან დაკავშირებით. კიდე არის ბევრი საქმეები რომელიც გამოძება იგივე სანდრო გეგიარის ველობასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ჩემი აზრით ეს კონკრეტულმა საგამოძიებო ორგანოებმა უნდა დაადგინოს ყველაფერი და თუ კი ხალხის და ზოგადად იქნება ნება და რა თქმა უნდა შეტანილიც იქნება განცხადა ამის თაობაზე, საჭიროა რომ მოხდეს შესაბამისი რეაგირება აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. მაგაზე ვერ გიპასუხებს მართლა, ეს ძალიან აპოლიტიკური ვარ, არ ვერები მართლა. იცით რა, აი ზურაბჟვანიას ძალიან დიდ პატივს სცემდა მის ოჯახს. ძალიან იდუმალებით მოცულია მისი გარდაცვალება და მე მგონი საჭირო იქნება რომ გამოაშკარავდეს საბოლოოდ სიმართლე ითქვას რა მოხდა. აუცილებლად უნდა დაიკითხოს და სამართლიანობა აღდგეს. მე ჩემო გიზია. ზურაბჟვანია რომ მოკლულია ნაღდივში და გამოდიება. მე ამ საქმეში კომპეტენტური არა ვარ, მე ვერაფერს ვერ გიპასუხებ. და უნდა პირველ რიგში ჟვანიას საქმე უნდა გამოიძიონ, რა თქმა უნდა, და ესეც უნდა გადაიხედოს. უნდა გადაიხედოთ აუცილებლად, ეს არ უნდა დაიტოვოს.